მეგობრებო, მოგესალმებით, როგორც იქნა გადავწყვიტეთ სად მივდივართ. ორდღიანი ეგ რა შვება, ოღონდ ეს რა შვება. გადამასროლა რა ვიცი. ორდღიანი განხილვის შემდეგ, სადაც განიხილებოდა 4 ლოკაცია, რაჭა, ბატეთის ტბა, კიდე იყო გორდის თავზე, ტყეში რაღაც ალპურ ზონაში და კიდე საბოლოო ჯამში გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ხანში. ხანში მივდივართ. ჩვენ მეგობრები ხანდახან. ხო და ის გადამჩენია მოგიყვეთ ამ ვლოგით. ამ ჩვენი მოგზაურობის ამბები და პლუს ამას დავამატო შეგახსენოთ რომ უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი და იმოგზაუროთ ჩემთან ერთად, მომცეთ შენიშვნები, დამიწეროთ კომენტარები და შემეკითხოთ რა შემიძლია კი პასუხებ დაუცილებლად. დაბა წავედი! ეს პირველი დაბრკოლება ავტოვებთ ერთ მანქანას, დანარჩენები გავაგრძელებთ გზას ჩემი მანქანით. ნაწილი ფეხით წავალთ, ნაწილი მანქანით. ეს ნაწილი იქნება გოგუები, ბიჭები იმოძრავენ ფეხით. გენდერული თანასწორობა არა ის კიდე. წავედით. მანქანას ავტოვებთ და ჩვენ წავედით ჩანჩქერის სანახავად. არ ვარ ნამყოფი, პირველად მივდივარ და საცალფეხო გზა გვაქვს გასავლელი. და როგორც ვიცი, ძალიან ლამაზი ადგილია. ამასობაში მოვედით ვიღაცის თხილის ბაღში. ახლა აქ ჩვენ გზა ვერია თუ გზა არ ვიცით მოკლედ რა და პირველად ვარ და გზა არ ვიცით და ახლა დრონით მივდივართ რომ შესაბამისად დავზვეროთ ადგილი სად არის ჩვენი ბილიკი რომ მივაგნოთ ჩვენ ლამაზ ჩანჩქერს. ლოკაცია 2. გზას სწორი. ნუ ვარაუდით. დიდი ალბათობით ეს არის. ხო და მივდივართ ახლა ჩანჩქერისკენ ისევ და ისევ. მე მგონი ახლა არ გვეშლება დიდი ალბათობით ეს ადგილი. რასაც ხედავ, საკმაოდ ლამაზი ყოფილა აქაურობა. ბევრის გამსმენია იმერეთის თუშეთია. და უკვე მესმის რატო ადარებენ ქაურობას თუშეთს. საკმაოდ საინტერესო და ლამაზი ადგილია. და ღირს მოკლედ აქ მოგზაურობა. ნატურალური ასკილი. რომელიც ძალიან თემლებით მოძრაობა. კი ბატონო, აუცილებელია და სასარგებლო არის ორგანიზმისათვის და ჩვენ რომ მივიღოთ, ბუნებაში ვართ, დავამზადოთ ბარემ და მივიღოთ. ვის სიამოვნოთ, ჩაი დავლიოთ, ესაც დავლიოთ ჩაი, ხვალაც დავლიოთ და სულ დავლიოთ.
კვიციანი GoPro-თი. ვიარეთ, ცოტა ვიარეთ, მივადექით აი იმ ჩანჩქერს. რომელიც არ არის ის, ვისთანაც, რომელთანაც მივდივართ. ავდივართ ბრუნდებით უკან და მეორე მხარეს უნდა იყოს წესით დიდი ჩანჩქერი. დავედით უკან, აი იქეთ. ჩანჩქერიც გამოჩნდა და საკმაოდ გამარჯვებას აქედან. აი მივალთ და უფრო ახლოდან გავიცნოთ ამ ჩანჩქერის სილამაზე. უცუბ თავესი და უცივესი მდინარია. გავიყინე. ცივია! ნახეთ. შემდეგი ჩვენი გეგმა არის აი ეს. ნახეთ. რაც ამ ლოკოკინას აქვს ზურგზე. ანუ დავბანაკდეთ და შევცხოვრდეთ კარავში. ეხლა მივდივართ ადგილზე, სადაც უნდა გავშალოთ ბანაკი, რომ ღამე გავატიოთ ამაღამ. დღევანდელი ღამე გავატიოთ. სად მივდივართ არ ვიცით და შესაბამისად კონკრეტულს ვერაფერს გეტყვით. როცა მივალთ, ვერ გეტყვით, რომ აი აქ ბანაკდებით. To საინტერესო. No mija. მოკლედ საკარვი ადგილი ნახეთ და ამაღამ აქ გავუშვით კარავს. მეგობრებო, მოგესალმებით. როგორც იქნა დავლაგდით და უკვე ზრუნვა დავიწყეთ სასიამოვნო პროცესზე, ჭამაზე. შემისულხარ როგორც თავარი მოლავაშე, ყოველთვის მიირთმევს ყველა კადრში, ყველა ვიდეოში ლავა. ეხლა აგერ გოგოები ამზადებენ საჭმელს. დაგათვალიერებიოთ ჩვენს ბანაკსაც და ასე სასიამოვნოდ შევხვდებით 27 სექტემბერს. და ეს 27 სექტემბერი რისი თარიღია ამას
მოგვიანებით გაიგე. ავიგე. თუ გინდათ რომ გაიგოთ, შემოხაზეთ გარდა, დალაიქეთ. მიდი. შემოხაზეთ. თუ გინდათ რომ გაიგოთ 27 სექტემბერი რა დღეა და რას აღვნიშნავთ, ამის გამო თქვენ უნდა დაალაიქოთ, მოიწონოთ არჩილ გეგენავას YouTube გვერდი და დარჩენი უკვე თქვენ უკეთ იცით ვიდრე მე რა. მოგლეთ, სულ ხანი ამ შემთხვევაში მართალს ამბობს და დაუჯერეთ. დაჭირა გილო დავადებით დღეს. გილო დავდაბაში. გილო დავადებით დღეს. ასეთი მაო აქ მოგელოცე. აა დეირე სულხანის მანდაკონდეოგი. გილო საბარი გადამაგებია ძილოს ხო? ასე დამიბარი. ასე ხო ის პოიტი უნდა გავხსნა აბაკის საჩუქარს ვანერიულებენ დელახნიან საჩუქარს გახსენი. ის გარე შერჩი სიკოლია წევიკითხე ადაო დაიც მეგრენია ვალელებს ეწყირა სიკოლია რო ეწერა არა შვია ძმაო ჩემი დავაიღე. საათი ხო დაკარგე. დაგვანახე სიკოლია არის? ჩემი კარგი სიკოლია კი ვაცო. მე ვხტები რატო არის სიკოლია ესეთი ფენომენი მაგრამ რო უყურე ბიჭო, მე და შენ ბრენდებში გაიმივართ, არა ეთქობა არის. აუ დღეს მაგარი ბედნიერი ვარ და გახარებული რატო იცი? ჩემი მართლა დიდი ხანია მინდოდა მე კიდე ეს საათი და თორემ ვერ მოვახერხე იმიტომ რომ ხან მანქანაო ხან რაღაც ფოტო აპარატის ლინზაო ხან რაღაცა და ვერ აღმოჩნდა ტოპ მიზეზებში თუმცა მოგესალმებით. ძალიან ამოვიდა როგორც ხედავთ. როცა გამოვედი კარვიდან ასე დამახვედრეს მეგობრებმა მან. სამი 10 წუთია და ავიბარგეთ. ბანაკი დავშალეთ და უბრუნდებით. საინტერესო დღე და ღამე იყო გუში. მადლობა ჩემს მეგობრებს.
და მოულოდნელად აღმოჩნდის საირმეში. უბრალოდ ისეთი გამოვისეი. ჩვენი მარი არ არის ნაყოფი და ვანახებთ საირმესა, მერე გავაგზავნებთ გზას ქუთაისში.